წინა ეპიზოდში S24 სერიაზე ხო ვისაუბრეთ? მივხვდი, რომ ამ სმარტფონის განახლებებზე საუბრისათვის ერთი ეპიზოდი საკმარისი არისო, იმიტომ რომ თავარი განახლებები შეეხო ხელოვნურ ინტელექტს, AI-ს და ზუსტად ამ ეპიზოდში მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბრო იმ ხელოვნური ინტელექტის ფუნქციებზე, რომელიც S24 სერიასთან არის დაკავშირებული. ახლა კი რაში შეიძლება დაგვეხმაროს ხელოვნური ინტელექტი? ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ნებისმიერი ის დავალება, რასაც ადრე ძალიან დიდ დროს ვანდომებდით, ახლა უკვე ერთი თითის დაჭერით არის შესაძლებელი. ხელოვნური ინტელექტის ჩაშენება სმარტფონში ფიქრობ რომ ძალიან პრიორიტეტული იქნება ბევრი ადამიანისათვის, რადგან არ გვაქვს არავის ძალიან ბევრი დრო და ყველაფრის გაკეთება უფრო სწრაფად გვჭირდება. ახლა უკვე გადავიდეთ ფუნქციებზე. პირდაპირ თარგმნის ფუნქციის დახმარებით შეგვიძლია ისეთ ადამიანთან საუბარი, რომლის ენა საერთოდ არ გვესმის. ეს სმარტფონი ლაივ რეჟიმში გადაგვითარგმნის მის ნასაუბრებს, შესაბამისად მისი თითოეული სიტყვა ჩვენთვის სრულიად გასაგები იქნება. ეს ფიქრობ რომ ბოლომდე ხნის ენობრივ ბარიერს, მაგრამ ისიც აღსანიშნავია რომ მხოლოდ 13 ენაზე აქვს მხარდაჭერა, რომელსაც ჯერჯერობით ქართული არ არის. გადავიდეთ მეორე ფუნქციაზე, ტრანსკრიფცია ხმის ჩამწერით. თუ მიტინგზე 20-მდე ადამიანი არის, ამ სმარტფონს თავისი ხელოვნური ინტელექტი შეუძლია რომ მოახდინოს ამ 20 სხვადასხვა ხმის დიფერენცირება, მისი ტექსტობრივად ჩამოწერა, მოკლე შინაარსად შექმნა და დასათაურებაც კი. რაც შეეხება მიმოწერის AI დამხმარეს, წარმოიდგინეთ ისეთი სიტუაცია, როდესაც მეილს წერთ, რამდენად დიდი შესაძლებლობები აქვს ამ სმარტფონს. ვიორ ის უნდა აღვნიშნოთ გრამატიკის ფუნქცია, რომელიც ფიქრობ რომ გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ უკვე ბევრ სმარტფონში გვხვდება და ამაზე დეტალურად აღარ ვისაუბრებ. რაც შეეხება ტექსტის სტილს, თვითონ სმარტფონი ჩვენს უკვე დაწერილ ტექსტზე გვიჩვენებს სხვადასხვა სტილებს, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. ეს შეიძლება იყოს პროფესიული, სტანდარტული და ასე შემდეგ. რაც შეეხება თარგმნის ფუნქციას, რა თქმა უნდა Google Translate-ი არსებობდა, ყველა შეუძლია Google Translate-ში შესვლა და ნებისმიერი ტექსტის გადათარგმნა, მაგრამ წარმოიდგინეთ ისეთი შესაძლებლობა, როდესაც პირდაპირ წერის პროცესში თქვენს უკვე დაწერილ ტექსტზე შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა ენის მითითება. ეს ფიქრობ ისეთი ადამიანებისათვის, რომლებსაც ძალიან ხშირად უწევთ მიმოწერა, ძალიან დიდი პლუსია. გადავიდეთ იმ ასისტენტებზე, რომელიც ხვდება ამ სმარტფონში ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. პირველი არის ბრაუზერის ასისტენტი, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ნებისმიერი უზარმაზარი ინფორმაცია, რომელსაც შევხვდებით ინტერნეტში, AI-ის დახმარებით უფრო მოკლე კონსპექტად შევქნათ, რათა ჩვენთვის უფრო მარტივი გასაგები იყოს. რაც შეეხება ჩანაწერების ასისტენტს, მისი დახმარებით ნებისმიერი ის ტექსტი, რომელსაც შევხვდებით ნოუთში, შეგვიძლია დავაორგანიზოთ, ჩამოწეროთ ბულეთებად ან უფრო მოკლე კონსპექტად გამოვიტანოთ. ეს ხდება როგორც ჩვეულებრივ ტექსტებზე, ასევე ჩვენი S-Pen-ით დაწერილ ტექსტებზეც. შემოხაზე რომ მოძებნო, ფიქრობ ნაკლებად არის დაკავშირებული ხელოვნურ ინტელექტთან, მაგრამ იმდენად კარგი ფუნქციაა, რომ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. იმასაც ფიქრობ, რომ ეს უფრო ადრე შეიძლებოდა ჩაშენებულიყო ეს სერიაში, მაგრამ მოდით ვისაუბროთ ამაზე. თუ ფოტოში ვხედავთ რაიმე ისეთ ნიუტს, რომელზეც ინფორმაცია გვაინტერესებს, მას S Pen-ით შემოხაზავთ და Google-ი მასზე უფრო ღრმა ინფორმაციას მოგვაწვის. რაც შეეხება გონიერ გალერეას, თუ მოგწონს რომელიმე ფოტო და მისი მსგავსი wallpaper-ის დაყენება გვინდა ჩვენ smartphone-ზე, შეგვიძლია AI-ის დახმარებით ეს ფოტო თავიდან დავაგენერიროთ და ის დავაყენოთ ჩვენს wallpaper-ად. ფოტო ედიტორის დახმარებით კი ნებისმიერი ფოტოზე არსებული ობიექტი შეგვიძლია S Pen-ის დახმარებით ამოუწოდოთ და სხვა ადგილას გადავიტანოთ. გარდა ამისა, თუ ფოტოზე ჩანს ისეთი ობიექტი, რომელიც არ გვინდა რომ იყოს ფოტოზე, შემოხაზვის დახმარებით შეგვიძლია მისი ფოტოდან სრულიად გაქრობა. ფიქრობ, რომ S24 სერია hardware არის ნაწილში იდეალური არის და არ არსებობს დავალება, რომლის შესრულებას მას არ შეუძლია. აი ამ ეტაპიდან ფიქრობ, რომ სმარტფონის წარმოებლება უფრო მეტად ყურადღება უნდა მიაქციონ ხელოვნური ინტელექტის განვითარებას და მაქსიმალურად მოარგონ AI სმარტფონის მომხმარებლებს. აღსანიშნავია ისიც, რომ ის ფუნქციები, რომელზეც ახლახანს ვისაუბრე, არამხოლოდ S24 სერიაში, მალე software update-ით შარშანდენ ფლაგმანურ მოდელებში. Flip და Fold 5-ებში, S23 სერიასა და F-ის სერიაში შეგვხვდება. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ S24 სერიის შესახებ, შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს ეწვიოთ, ან უნდა დაგავიწყდეთ ჩვენი ახის გამოწერა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასოდეს არ გამოხშეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.